Rustavši, Zviad Dzidziguris shekhvedris chashlas tsade sakhalgazda mamakatsi Gia Tabugashvili Rustavis majoritar deputatobis kandidats provokatsiul shekhetvebs usvramda. Shekhvedris monatsileebma dakhmarebistvis abatulo politsiis tanamshomlebi gamoizaxes Zviad Dzidziguris samartla damtsavebs shekhvedris grafikis mitsodebas dakhpirda. Ratsa tsina saarchemno kampaniis chatarebisas mzgavsi incidenti agar ganmeordes. Provokatori იყო ამ შეხვედრაზე მოსული და პროვოკატორის დასაშოშმინებლად ასე ვთქვათ გამოვიძახეთ პატრული. ძალიან კარგია პატრული მოვიდა თვითონ, ასე იგი ახლა აქ ეწევა ასე ვთქვათ დამამშვიდებელ სამუშაოებს და უნდა გითხრათ რომ საერთოდ ვაპირებ რომ ყველა ჩემი გადაადგილების შესახებ გრაფიკი უნდა მივაწოდო სწორედ საპატრულო სამსახურს იმისათვის რომ ჩვენი პოლიტიკური უფლება, ჩვენი კონსტიტუციური უფლება წინა საარჩევნო კამპანიის ჩატარების პოლიტიკური საქმიანობის განხორციელების იყოს დაცული. Incidenti sopel Varkhanshi Bizina Gujabizis mosakhleobastan shekhvedrisas soplis rtsmunebulma masitqveri sheuratsqopa miaqena. Koalitsiis majoritarobis kandidati fakts politikur sakmianobashi khelsheshla dafaseps Adigenis munitsipaliteti sopel Varkhanshi koalitsia kartuli osnebis majoritar deputatobis kandidatma mosakhleobis problemebi moismina. მე ვთქარი ეს მაწყალო ეგე კანაო რო არის კანაო ვერ გასუფთავს მე ვთქარი ეს რო კანაო რო გასუფთავს და ჩემანდი წყალი არ წამოვა ეს ხმა იყო მე რავი რატო მაგინა შენაო რატო უთხარი ამათავრო ეს კანაო გაასუფთავიო მე ვარ ვთხილებთ არიელ მსხვილიძეს მსგავსი ფაქტი განმეორდება მთელი საელჩოები გაიგებენ მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები გაიგებენ რომლებიც აქ დამკვირვებლის სადამკვირვებლო მისიით არიან ჩამოსული და მას მოუწევს პასუხის გება სასამართლოს წინაშე იმიტომ რომ ეს არის კლასიკური ფორმა პოლიტიკური საქმიანობის ხელშეშლის და საარჩევნო კამპანიაში უხეში ჩარევისა და ამ კამპანიის წარმართვაში ხელშეშლისა